ის წინააღმდეგობა, რომელიც თამაზ ელიზბარაშვილის მიმართ ხორციელდება წლების განმავლობაში, პრაქტიკულად დღემდე გრძელდება, ოღონდ უნდა ითქვას, რომ ეს გრძელდება არა იმიტომ, არა იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც ახალი ხელისუფლების სათავეში არიან, არამედ სწორედ იმ ეგრეთ წოდებული ნარჩენების მხრიდან, ვისი მთავარი მიზანიც გახლავთ რევანშისტული, მათ აქვთ სურვილი დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და მათ საამისოდ აუცილებლად სჭირდებათ მოსახლეობაში იყოს გამეფებული ნიჰილიზმი, იმასთან დაკავშირებით, რომ არაფერი შეცვლილა. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რატომ მიგვაჩნია ჩვენ და მთელი პასუხისმგებლობით პირადად მე ვაცხადებ, რომ თამაზ ელიზბარაშვილი გახლავთ პოლიტიკური ნიშნით დევნილი და შევიწროებული ადამიანი, მას შემდეგ რაც სააკაშვილის ხელისუფლება განსაკუთრებით მოვიდა ქვეყნის სათავეში. თამაზ ელიზბარაშვილი, თუ თქვენ გახსოვთ, ჯერ კიდევ შევარდნაძის დროიდან იყო ცნობილი ბიზნესმენი, რომელიც უპირისპირდებოდა კორუფციას, უპირისპირდებოდა იმ ნაკლოვან მხარეებს, რომლის გამოც პრაქტიკულად მოხდა რევოლუცია და ის საპრობლემოშიც კი აღმოჩნდა მხოლოდ იმის გამო, რომ ის მოითხოვდა ბიუჯეტისთვის გადაეხადათ საჭირო ის შემოსავლები, რომელიც თამბაქოს ბიზნესიდან შემოდიოდა და ამის გამო ის მის მიმართ მძიმე ბრალდება შეითხსა, რომელშიც ის საბედნიეროდ გამართლდა. იმ ფაქტმა, რომ თამაზ ელიზბარაშვილი გამართლდა და რომ დაიწყო სამართლებრივი რეფორმა, ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან გაგვახარა. ბატონი თამაზ ელიზბარაშვილი აღტაცებული იყო, რომ შეიცვალა ხელისუფლება, რომელიც კორუფციისკენ მიაქარებდა ქვეყანას და ყველაფერი დაალაგდებოდა. თუმცა თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ძალიან მალე სააკაშვილის ხელისუფლებამ გამოაჩინა ის თვისებები და გამოავლინა ის თვისებები, რომელთა გამოც მთელი საქართველოს მოსახლეობა პრაქტიკულად შეურაცხყოფილი აღმოჩნდა ძალიან რბილად, რომ ვთქვათ. და თამაზ ელიზბარაშვილი არის ადამიანი, რომელიც ერთ-ერთი პირველი თუ ვინმე აპროტესტებდა აი ამ უსამართლობას, გახდათ ბატონი თამაზი. ამას აპროტესტებდა არა მხოლოდ პასიურად, ის იყო ყველა პრაქტიკულად საპროტესტო აქციის მონაწილე და იმ წინააღმდეგობის მოძრაობის აქტიური წევრი, რომელიც იბრძოდა იმისათვის, რომ ქვეყანაში აღდგენილიყო სამართლიანობა და ყოფილიყო ისეთი წესრიგი, როგორიც ეკადრება ნამდვილად დემოკრატიულ ქვეყანას. აი ეს ყველაფერი ბატონ თამაზს დაუჯდა ძალიან ძვირად და ახლა უკვე კონკრეტულად მოგახსენებთ, რასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. ბატონი თამაზის ვაჟი გურამ ელიზბარაშვილი გახლავთ მსჯავრდებული და მე ვიტყოდი, რომ ნამდვილი მძევალი სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში ის იყო ნამდვილი მძევალი. მის მიმართ, მის საქმეში არის პრაქტიკულად ყველანაირი დარღვევა, თუ კი რაიმე შეიძლებოდა მომხდარიყო და ამ საფუძველზე გურამ ელიზბარაშვილის საქმე სტრასბურგის სასამართლომ წარმოებაში მიიღო. თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ძიმე მიმდინარეობდა ეს მოვლენები იმ ფონზე, რომ თამაზ ელიზბარაშვილი ყოველთვის ან ფონად გაზდევს ამ ყველაფერს, აპროტესტებდა ნებისმიერი სახის უსამართლობას. პირველი დაპირისპირება პირად აი ესეთი შეჯახება თამაზ ელიზბარაშვილის მოხდა სააკაშვილის ხელისუფლებასთან მას შემდეგ, რაც მას ორი ძვირადღირებული ავტომანქანა ჩამოართვეს სრულიად უსაფუძვლოდ. ბატონმა თამაზმა წელი და კონკრეტულად 2006 წელს დიახ, ჩამოართვეს ორი ძვირადღირებული ავტომანქანა, რომელიც მან ყველა წესის დაცვით შეიძინა და დაიწყეს დავა იმასთან დაკავშირებით, რომ ავტომანქანები იყო უკანონო გზით ქვეყანაში შემოსული. რა თქმა უნდა, არანაირი საფუძველი არ არსებობდა თამაზ ელიზბარაშვილის მიმართ რაიმე ბრალი წაეყენებინათ, იმიტომ რომ ის იყო სრულიად კეთილსინდისიერი შემძენი, რომელმაც ყველა წესის დაცვით გაიფორმა ეს ავტომანქანები, ერთი მისთვის, ერთი მისი მამისთვის, მაგრამ ამის გაგონება არავის უნდოდა და ავტომანქანები იქნა ჩამორთმეული. ბატონმა თამაზმა დახარჯა ალბათ უფრო იმაზე მეტი თანხა, ვიდრე ეს ავტომანქანები ღირდა და პრინციპულად მიაღწია იმას, რომ ერთი მანქანა მაინც დაიბრუნა. თუმცა ერთი მანქანა კვლავ დარჩა მითვისებული სააკაშვილის ხელისუფლების მხრიდან და ის დღესაც პოლიციის რომელიღაც განყოფილების ეზოში დგას. თუ არ გვეშლება. მე მაშინაც ვიცავდი ბატონ თამაზ ელიზბარაშვილის ინტერესებს და მაშინ ვუთხარი, რომ მე ვატყობ, რომ
ავტომანქანების თემა თქვენთვის არის ბატონო თამაზ ტესტი. გარკვეულწილად იმის გასარკვევად, რამდენად დაემორჩილებით აი ამ უკანონობას, რამდენად ჩაღუნავთ თავს და რამდენად შეიძლება შემდეგ თქვენი შვილის მიმართ გავრცელდეს ის კანონიერი შეღავათები, რომელიც მას ეკუთვნის, თქვათ, შეწყალება იქნება თუ სხვა რამ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბატონმა თამაზმა საკუთარი შვილის სიცოცხლის რისკის ფასად დარწმუნებული ვარ, უკან არ დაიხია და იბრძოლა სამართლიანობის აღსადგენად. ამის შემდეგ გამოხდა ცოტა ხანი და 2009 წელს დააპატიმრეს თამაზ ელიზბარაშვილის დის ქმარი შოთა მამიაშვილი, ბიზნესმენი, რომელიც ძალიან წარმატებული იყო თავის საქმეში. ეს ცალკე თემაა, ცალკე საუბრის, ადამიანი იყო ცამდე მართალი და აბსოლუტურად უდანაშაულო და სააკაშვილის პროკურატურა მოელოდა, რომ თამაზ ელიზბარაშვილი ნამდვილად შეიწუხებდა თავს და გადაიხდიდა კოლოსალური რაოდენობის საპროცესო თანხას საპროცესო შეთანხმებისთვის და თავის დის ქმარს დაიხსნიდა საპრობილიდან. როდესაც დამიკავშირდა ბატონი თამაზი და მე ბატონ შოთა მამიაშვილის ინტერესებსაც ვიცავდი, მან მკითხა, არის თუ არა შოთა მართალი, მე ეს მაინტერესებს. საქმის მასალების გაცნობის შემდეგ მე დავწმუნდი, რომ ბატონი შოთა იყო ნამდვილად მართალი, აი მაშინაც ბატონმა თამაზმა ასეთი რამ განაცხადა. მართალია, ვიბრძოლოთ, მივაღწიოთ სიმართლეს და მე მაქსიმალურად შევეცდები უზრუნველყო მისი ოჯახი და ნუიდარდებს იმაზე, რომ მას ოჯახი ექნება დაუცველი, იბრძოლოს მან და დაუდგები ამ ბრძოლაში გვერდით. ანუ აი ეს ეტაპიც ისე დასრულდა, რომ თამაზ ელიზბარაშვილისაგან ვერანაირი როგორც ჩვეული იყო ხოლმე ბიზნესმენებს დაიჭერდნენ რაღაცა მიზეზით, რაღაცა საბაბით და ეს თავდებოდა ყოველთვის კოლოსალური თანხების გადახდით. შოთა მამიაშვილი პატიმრობაში დარჩა და 2010 წლის 5 ივლისს აპატიმრებენ თავად ბატონ თამაზ ელიზბარაშვილს ერთ დღეს მის რძალს პატიმარის შვილის მეუღლეს სალომე ივანიშვილი ელიზბარაშვილს, რომელიც პროფესიით გახლავთ ადვოკატი, მის მძახალს, ანუ თამაზ ელიზბარაშვილის მძახალს და სალომე ივანიშვილის მამას ზურაბ ივანიშვილს და ასევე ოჯახის მეგობარს ნათლიას თეიმურაზ მაჭავარიანს. ბრალი არის აბსოლუტურად შეთითხნილი და შინაარსი მდგომარეობს იმაში, რომ და ესე იგი დასკვნა, ექსპერტიზის დასკვნა გურამ ელიზბარაშვილის მიმართ თითქოს და მიღებული არის ქრთამის გადახდის სანაცვლოდ. თითქოს და ეს დასკვნა არ არის ნამდვილი და გურამ ელიზბარაშვილი ჯანმრთელია. ეს იყო და არის დღემდე, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გამოგონილი ბრალდება, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ, რა თქმა უნდა, გაგვიჩნდა პროტესტის გრძნობა, მაგრამ აღმოჩნდით აი ესეთი დილემის წინაშე. პირველი ვინც დააპატიმრეს და პრაქტიკულად გაიტაცეს გზიდან მომავალი ქალბატონი, რომელსაც სახლში პატარა ბავშვი ელოდა, თამაზ ელიზბარაშვილის რძალი და მიიყვანეს ქალაქის პროკურატურაში, უпростоრად მიიყვანეს რომელიღაც რაიონის, რომელიღაც პოლიციის განყოფილებაში, ჩვენ მას დიდი ხანი ვეძებდით, საყავდათ და ვერ პოულობდით. მას პირადად იაშვილმა წაუყენა ასეთი მოთხოვნა, პირველი რაც უნდა გააკეთო ეს იქნება გამოიხმო სტრასბურგიდან თქვენი მეუღლის მიმართ სარჩელი, თქვენი მეუღლის შესახებ სარჩელი და მეორე უნდა მოაწერო ხელი იმას, რომ თითქოს და თქვენმა ოჯახმა ექსპერტიზის დასკვნაში ქრთამი გადაიხადა და ეს გააკეთა თამაზ ელიზბარაშვილმა. მე ვიცავდი ასევე სალომე ივანიშვილის ინტერესებს. მე მახსოვს მისი გაოგნებული სახე. ეს ჩანაწერი არსებობს და დღემდე არ შეგვიძლია გოგრილად უყუროთ. ადამიანი არის წაშლილი. როგორ შემიძლია ვთქვა ტყუილი, როგორ შევხედოთ ამას თვალებში, როდესაც ეს ესე არ მომხდარა. მაგრამ ჩვენ დავდექით ფაქტის წინაშე. სალომე ივანიშვილი თუ კი იქნებოდა ციხეში, გამომწყდეული ასე უხეშად ვიტყვი და რა თქმა უნდა დანარჩენიც ოჯახის წევრები, აქ თავარი იყო სალომე, მისი მეუღლე გურამ ელიზბარაშვილი, რომელიც ისედაც მიდრეკილია სუიციდის მცდელობისადმი და მას სხეულზე 82 თვით დაზიანება აქვს უკვე მიყენებული, აქედან დავასკვნათ ჩვენ რამდენად სწორი იყო ექსპერტიზის დასკვნა და რამდენად სჭირდებოდა თამაზ ელიზბარაშვილს მასში ფულის გადახდა. გურამ ელიზბარაშვილი ძალიან დიდი კითხვის ნიშანი ჩნდებოდა, რა მდგომარეობაში დარჩებოდა, მას შემდეგ რაც მისი მეუღლე იქნებოდა დაპატიმრებული. ამ სიტუაციას უკვე ვეღარავინ გააკონტროლებდა და აღმოჩნდებოდით ფაქტის წინაშე, რომ თამაზ ელიზბარაშვილი კი ბატონო პრინციპულია, იბრძვის სიმართლისთვის, მაგრამ რეალურად მივიღებდით ფაქტს, რომ დაიშავებდა რამეს აუცილებლად სერიოზულად გურამი და სალომე აღმოჩნდებოდა ხანგრძლივი ვადით ციხის კედლებს მიღმა და დარჩებოდა ბავშვი პრაქტიკულად უპატრონოთ, მცირეწლოვანი ბავშვი.
ძალიან დიდი ძალისხმევა დამჭირდა პირადად მე ბატონი თამაზისთვის, აი მას ვაღიარებ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ ყველამ, რომ პრაქტიკულად დაუძლეველი ძალის ზემოქმედების ქვეშ ვიმუშავეთ ადვოკატებმაც, პროკურორებმაც, მოსამართლეებმაც, როდესაც 3-4 ადამიანის ხელში იყო ქვეყნის ბედი და სამართალი. რეალობის გათვალისწინებით, როდესაც ადვოკატი ხარ, შენ გინდა რომ ადამიანი რაც შეიძლება ნაკლებად დაზარალდეს. მართალია სიმართლისათვის ბრძოლა აუცილებელია, მაგრამ ამას თუ ადამიანების სიცოცხლე შეეწირება, ადვოკატი ვალდებული ხარ შესთავაზო შენს დასაცავ პირს და უთხრა რომ იქნებ მოვძებნოთ რაიმე სხვა გამოსავალი. სწორედ აი ესე, ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად მამაკაცები ოჯახიდან დაპატიმრებული, სამივე მამაკაცი მიუხედავად ისა რომ მზად იყვნენ ებრძოლათ სიმართლისათვის და არ გადაეხადათ არც ერთი თეთრი უსამართლოდ, მაშინ როდესაც ისინი დამნაშავენი არ იყვნენ და მათ გამოიარეს გლდანის მერვე დაწესებულების ჯურღმულები, ეს უკვე კარგად ვიცით, რასაც ნიშნავს. ისინი მზად იყვნენ, მაგრამ ჩვენ საბოლოოდ მივედით დასკვნამდე, რომ არ გვიღირდა ადამიანების სიცოცხლედ, ახალგაზრდა ადამიანების, გურამ ელიზბარაშვილის და სალომე ივანიშვილის სიცოცხლედ ეს ყველაფერი და თამაზ ელიზბარაშვილმა განაცხადა თანხმობა გირაოს გადახდაზე. წამოვიდა შემოთავაზება 10 მილიონი ლარის ოდენობით გირაოს გადახდაზე. რაზედაც ძალიან მწვავე რეაქცია ჰქონდა ბატონ თამას, რადგან მან განაცხადა, რომ აი ეს კოლოსალური თანხა მას არ შეეძლო გადაეხადა. პირდაპირ ვიტყვი, დიდი ვაჭრობის შედეგად, როგორც იქნა, შევთანხმდით, რომ გადავიხდით 6 მილიონ ლარს გირაოს სანაცვლოდ. და ერთი და იგივე საქმეში, ერთი და იგივე ბრალდებულები, ერთი და იგივე მუხლებით არ დაგავიწყდეთ, იხდიან 5-5000 ლარს, დანარჩენი 3 და თამაზ ელიზბარაშვილი იხდის 6 მილიონ ლარს. ეს ხდება დაახლოებით 2 წლის წინ და ის გათავისუფლდა პატიმრობიდან. ყველანი 4-ვე. ამის შემდეგ ეს როგორც პრაქტიკა იყო, უნდა გირაო პრაქტიკულად გადაზრდილიყო საპროცესო გარიგებაში და დამთავრებულიყო ეს საქმე. მაგრამ სააკაშვილის ხელისუფლების პროკურატურას და პირადად ზურაბ ადეიშვილს, რომელმაც არსებობენ ამის მოწმეები, პირადად შემოუთვალა თამაზ ელიზბარაშვილს, რომ ოჯახიანად გაგანადგურებდა მიწასთან გაგასწორებო. ჰქონდათ უკვე მეორე ახალი მზაკრული გეგმა. თამაზ ელიზბარაშვილი გირაოთი გათავისუფლებული პატიმარი თუ კი ჩაიდენდა რაიმე ახალ დანაშაულს, ის რა თქმა უნდა შებრუნდებოდა უკან ციხეში, მოსალოდნენ ისედაც მძიმე მსჯავრს, დაემატებოდა კვლავ ახალი დანაშაულისათვის მისასჯელი წლები, დაიკარგებოდა რა თქმა უნდა ის 6 მილიონი ლარი, რომელიც მან გირაოს სახით გადაიხადა და მის გამოხსნას დარწმუნებული ვარ, აღარ ეყოფოდა ალბათ 36 მილიონი ლარიც კი და უფრო მეტიც. ალბათ მათი მიზანი იყო თამაზ ელიზბარაშვილი საბოლოოდ გასულიყო და დაეკარგა მას ის ბიზნესი, რომელსაც ის წლების მანძილზე აშენებდა. მე მინდა ერთ ფაქტსაც გაუსვა ხაზი, ბატონი თამაზ ელიზბარაშვილი გახლდათ ელიზი ჯგუფის დამფუძნებელი, რომელმაც წლების მანძილზე დღემდე აქამდე მოიტანა საკმაოდ წარმატებული ბიზნესი, რომელიც ქვეყნის ბიუჯეტს მილიონობით ლარს ყოველწლიურად ასეულობით მილიონი ლარი შედის აი ამ ბიზნესიდან ქვეყნის ბიუჯეტში წლების მანძილზე. მაგრამ ბატონი თამაზი იმის გამო რომ იყო დევნილი პოლიტიკური ნიშნით და მის გარშემო სულ იყო პრობლემები, წარმოიდგინეთ რომ მოხდა ასეთი რამ პარტნიორმა ფირმამ, რომელთანაც ურთიერთობა აქვს იმ ელიზი ჯგუფს, პირდაპირ დააყენა ასე საკითხი, რომ იცით რა, ძალიან კარგი იქნებოდა თუ ბატონი თამაზი აღარ იქნებოდა დამფუძნებელთა შორის. იმიტომ რომ ძალიან ცუდია ჩვენი პრესტიჟისთვის ადამიანი, რომელიც სულ გახვეულია შარში, სულ ციხეშია და სულ კრიმინალური ბრალდებებია მის წინააღმდეგ. ბატონი თამაზ ელიზბარაშვილი იმისათვის რომ გადაერჩინა ბიზნესი, რომელიც შვილი ვიტყავს გამოსდილი, მან დათმო წილი ამ ბიზნესში. წარმოიდგინეთ, ადამიანისთვის ეს მორალურად, ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად რამხელა ზეწოლა არის. და ახლა ბოლოსკენ მოვდივართ, რა ხდება დღეს. 19 სექტემბრის ამორადებას. ციხის კადრებთან აკავშირებით. დიახ. ახლა ისე იგი უკვე ბოლოში ვართ მოსული და სააკაშვილის პროკურატურის მიზანია აუცილებლად თამაზ ელიზბარაშვილი იყოს ბრალდებული რაიმე ახალ დანაშაულში. თქვენ ყველას კარგად გახსოვთ ეგრეთ წოდებული ციხის სკანდალი. და ამ საქმის გამოძიების პირველ ეტაპზე გაჟღერებული ვერსია თითქოს და ვლადიმერ ბედუკაძემ გამოიტანა ციხის კედლებიდან სპეციალურად დადგმული
წამების კადრები, არა ის რომ იქ სისტემურ დანაშაულს ჰქონდა ადგილი და იქ ნამდვილად აწამებდნენ პატიმრებს წლების განმავლობაში. ვითომ და ვლადიმერ ბედუკაძეს ჰქონდა მიზანი, პოლიტიკური მიზანი, ქართული ოცნების სასარგებლოდ მოეხდინა ესეთი ფურორი, ეწამებინა სპეციალურად პატიმრები, ეს პირები გარეთ გამოეტანა და პოლიტიკური მიზნებისთვის გამოეყენებინა. რისთვისაც ფულს იხდით, რის დაკვეთასაც ახორციელებდა თითქოს და დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრის სიმამრით თამაზაშვილი, რომელიც მაშინ პატიმრობაში იყო და გარეთ ამ ყველაფერს თითქოს და აფინანსებდა თამაზ ელიზბარაშვილი. ეს ბრალდება ოფიციალური გზით, ბრიფინგის წესით გააჟღერდა კიდეც მაშინდელი მთავარი პროკურორის მხრიდან და ითქვა ბურთა ზოდელავას განცხადებაში, რომ თამაზ ელიზბარაშვილის მიმართ ბრალი არისო დამტკიცებული. ძალიან გავოცდით, იმიტომ რომ დამტკიცებული ბრალი ნიშნავს ადამიანი აიყვანო პატიმრობაში. და აღმოჩნდა, რომ მეორე დღეს დაიბარეს ეს ადამიანი 18 სექტემბერს აცხადებს მურთა ზოდელავა, რომ ბრალი დამტკიცებულია და მეორე დღეს ბატონი ლევან გორხელაშვილის ადვოკატობით დაიბარეს მხოლოდ მოწმის სახით დასაკითხად. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ეს უკვე ის დროა, როდესაც ქუჩაში არის საყოველთაო მღელვარება ამ თემასთან დაკავშირებით და სააკაშვილის ხელისუფლება უკვე ვეღარ ბედავს ისეთ აქტიურ ნაბიჯებზე წასვლას და 8 საათიანი თუ არ მეშლება დაკითხვის შემდეგ თამაზ ელიზბარაშვილი პრაქტიკულად გადაურჩა ხელახალ პატიმრობას და იმ გეგმის შესრულებას, რაც ადეიშვილმა დაისახა. ჩვენ ვიცით, რომ შემდეგ ამ საქმის გამოძიების შემდგომ ეტაპზე გაიყვა, რომ ეს ყველაფერი დაგეგმა ციხეში პატიმრების წამების კადრები დადგა და ვითომ და ეს ყველაფერი შეკვეთით ხდებოდა ბედუკაძის მხრიდან, გადაიღო ადეიშვილის დავალებით, ადეიშვილის კაბინეტში დადგმული სცენარით ლევან ფურცხვანიძემ ეგრეთ წოდებული ბასტის და ბუბუს საშუალებით. ეხლა ჩვენ ამ თემას აღარ ჩავღრმავდებით, მაგრამ პრაქტიკულად სააკაშვილის პროკურატურის მცდელობა გახლდათ, თამაზ ელიზბარაშვილი კიდევ ვიმეორებ, გახვეულიყო ახალ შარში, ახალ ბრალდების წინაშე დამდგარიყო, დაკარგულიყო კიდევ ერთხელ ვიმეორებ 6 მილიონი ლარი, რომელიც მას გირაოს ანგარიშზე ჰქონდა შეტანილი და ის კიდევ დამდგარიყო ახალი დილემის წინაშე. გადაერჩინა თავი ან თავისი ოჯახის წევრებიანად ალბათ სამუდამო პატიმრობით უკვე აღარ ვიცი, იმიტომ რომ დაემატებოდა ამას მსჯავრი დარჩენილიყო ციხის კედლებს მიღმა. ერთი დეტალი მინდა კიდევ გავახმოვანო. მას შემდეგ რაც ესე იგი უკვე ეს გაჟღერდა და დავიჯერეთ, რომ სააკაშვილის ხელისუფლების პროკურატურას აი ესეთი გეგმა ჰქონდა, ჩვენ დავინტერესდით იმ 6 მილიონი ლარის ბედით, რომელიც აღსრულების ბიუროს ანგარიშზე იყო ჩარიცხული, სადეპოზიტო ანგარიშზე. და წარმოიდგინეთ, რომ ბანკმა ერთი თვე მოანდომა პასუხის გაცემას იმასთან დაკავშირებით, იდო თუ არა ეს თანხა ადგილზე. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს პროცედურა ყველა კანონის დაცვით ყველაზე დიდი ალბათ ადმინისტრაციული კოდექსით 10 დღეა ყველაზე დიდი ვადა, როდესაც პასუხი უნდა მივიღოთ ამა თუ იმ უწყებისგან. 3 დღე მინიმუმ ესეც არ სჭირდებოდა ბანკს, იმის დასადასტურებლად იყო თუ არა 6 მილიონი ლარი ანგარიშზე. და პასუხი გაგვცეს ერთი თვის შემდეგ. თანაც იმ პირობებში, რომ ყოველდღიურად პრაქტიკულად მივდიოდით და ვაწუხებდით, გაგვეცით წერილობითი პასუხი. ჩვენ შეგვექმნა წარმოდგენა, რომ ეს 6 მილიონი ლარი უკვე თავისი ეგონა სააკაშვილის ხელისუფლებას, უკვე გახარჯულიც ჰქონდა და ყოველგვარი კანონის დარღვევით გატანილიც კი იყო ბანკის ანგარიშიდან. მაგრამ მას შემდეგ, რაც მათ დაინახეს, რომ ამ თანხას მოითხოვდა პატრონი და ესე იგი მისი ადგილზე ყოფნით იყო დაინტერესებული, ეს თანხა, არ ვიცი, როგორც გვიპასუხეს, ისევ დევს ბანკის ანგარიშზე. ახლა სასამართლო პროცესი, თქვენ მოგახსენეთ, რომ გირაოს საფუძველზე არის ბატონი თამაზი გამოხსნილი ციხის კედლებიდან და ასევე მისი ოჯახის წევრები და ხონდა შედგეს სასამართლო ბოლოს და ბოლოს. ხონდა გაგრძელდეს და დამთავრდეს ეს რაღაცა განაჩენი დადგეს ან გამამტყუნებელი ან გამამართლებელი. 2 წელი გონივრული ვადით იყო გადადებული პროცესი. და 2012 წლის 31 ოქტომბერს გაახსენდათ და სასწრაფო წესით ჩანიშნეს პროცესი. მას შემდეგ უკვე მეხუთედ ვერ დაადგა საშველი გაიმართოს პროცესი. პროკურატურას არანაირი სურვილი აღარ გააჩნია მოწმეები მოიყვანოს დასაკითხად, რომლებიც ალბათ ჩვენ ვარაუდობთ, ჩვენ არანაირი კავშირი არ გვაქვს მოწმეებთან, მაგრამ რეალობიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს უკვე ლოგიკური დასკვნა გამოგვაქვს, მათ ალბათ ეშინიათ იმ სიმართლის, რასაც მოწმეები იტყვიან. სიმართლე კი იმაში მდგომარეობს, რომ ექსპერტებს, ანუ მოწმეები გახლავან ექსპერტები, არანაირი
თანხა არ აუღიათ, არანაირი ქთამი არ აუღიათ და ეს საჭიროება არ არსებობდა, რადგან გურამ ელიზბარაშვილის მიმართ ექსპერტიზის დასკვნა იყო ობიექტური და მართალი. აი ამის ეშინია პროკურატურას და ბოლო პროცესზე ჩვენ გავიგეთ რომ თქვათ არის ამინისტია და ამასთან დაკავშირებით მოსამართლეები დაკავებულნი არიან და ამის გამო გადაიდო ამას გაგებით მოვეკიდეთ რა თქმა უნდა და ქალბატონმა ეკა არეშიძემ ჩვენ გვითხრა რომ აი იქვე როცა გადაგვიდო პროცესი მაშინვე გვითხრა კონკრეტული თარიღი როდესაც გაიმართებოდა პროცესი ჩვენ ადვოკატებს გვაქვს ურთიერთობა იმ ექსპერტების ადვოკატებთანაც და გუშინ ჩანიშნული პროცესი ექსპერტების გადაიდო გაურკვეველი ვადით და ჩვენს პროცესზე ეს მოწმები კვლავ არ მოიყვანა პროკურატურამ. ბატონო? ამჯერად როგორც ჩვენ გვითხრას ისევ მოსამართლემ მოიმიზეზა რომ მას არ აქვს დრო, მაგრამ მოსამართლე ეკატერინე არეშიძემ კიდევ გიმეორებთ, როდესაც მას დრო არ ჰქონდა, ორი სხვა მოსამართლე განიხილავს, ანუ ექსპერტები თავისუფლად ბრალდებულებიც არიან. ქთამის აღებაში და ეს მხარე არის ბრალდებული ქთამის მიცემაში. ჩვენი პროცესი გადაიდო რომ პროკურატურამ არ მოიყვანა კიდევ მეხუთედ მოწმეები და არ ვიცი ეს რამდენამდე შეიძლება გაგრძელდეს და მოსამართლე მოითხოვს ავალდებულებს მათ, მაგრამ ეს არ ხდება. მოგახსენებთ და მეორე დღეს უკვე ექსპერტების პროცესი გადაიდო და არ ვიცით რა ვადით. ეხლა რა ხდება? პროკურატურას ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ყავს არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი ბატონ არჩილ კბილაშვილის სახით, მაგრამ ბატონ არჩილ კბილაშვილს არ შეუძლია ყველა კაბინეტში დაჯდეს, ყველა პროკურორს მოусმინოს და ყველაფერი გაიგოს ისინი რას აკეთებენ. დღეს იქნება ასეთი სურათი. ის პროკურორები, რომლებმაც შეთხზეს ეს საქმე პრაქტიკულად, ამოფარებული არიან ახალგაზრდა გოგო ბიჭების ზურგს უკან, თვითონ არ ჩნდებიან, პროცესებზე უშვებენ ძალიან გამოუცდელ პრაქტიკულად სტაჟიორებს, რომლებსაც ავალებენ რაღაც 1000 უკანონობას, 1000 უკაცრავად და სისულელეს, ისინიც ამას წარმატებით ახორციელებენ. გუშინ იმის გარდა რაც უკანონობა იყო პროცესზე ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია ამაზე აღარ მოგაცნეთ, გარეთ გამოსულები ბატონი ნუგზარი, ბატონი თამაზის ადვოკატი ეუბნება ამ პროკურორებს იქნებ როგორმე ასე ან ისე დავამთავროთ ეს პროცესი და ქალბატონი ზინა გვარს მოგახსენებთ ქობალია დავაზუსტებ ამ გვარს სიცილით კისკისით გვეუბნება დიახ ეს პროცესი დასრულდება სწორედ ისე როგორც ჩვენ გვინდა. აი რა ქვია ახლა ამ ყველაფერს ჩვენი შეფასებით პირადად ჩემი შეფასებით ქვია ის საბოტაჟი რომელსაც დღემდე ეწევიან სხვადასხვა ორგანიზაციებში და მათ შორის პროკურატურაშიც ახალი ხელისუფლების წინააღმდეგ, რაც მიზნად ისახავს იმას, რომ შეიქმნა საყოველთაო ნიჰილიზმი და ადამიანებს შეექმნა წარმოდგენა, რომ არაფერი არ შეცვლილა, თუ კი უსამართლობას უჩიოდით, ის უსამართლობა დღესაც სახეზეა. აი ეს არის მხოლოდ ამ ყველაფრის მიზეზი და ჩვენი მოთხოვნაა და ჩვენი მიმართვა გახლავთ გაითვალისწინოს ეს პროკურატურის ხელმძღვანელობამ და მიიღონ შესაბამისი ადეკვატური ზომები. მე დარწმუნებული ვარ, ასეთი პრეცედენტები და ფაქტები სხვა საქმეებშიც იქნება, თუმცა ამ საქმეებზე ჩვენ მსჯელობის უფლება არ გაგვაჩნია, მაგრამ ჩვენ საქმეში ნამდვილად აქვს ადგილი დაინტერესებას და მხოლოდ იმ მიზნით, რომ ჩვენ არ მივახციოთ სიმართლეს, რის შემდეგაც ის პროკურორები, ვინც ეს საქმე დადგება მათი პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც ეს საქმე აი აქამდე ესე შეთხზული მოიტანა. დიდი მადლობა. მე ვარ ბიზნესმენი თამაზ ელიზბარაშვილი, რომელიც არა მარტო ჩემი ბიზნეს საქმიანობით ვარ დაკავებული და ვიყავი დაკავებული, არამედ ვარ პოლიტიკურად აქტიური მოქალაქე, რადგანაც ვარ ჩემი ქვეყნის შვილი. მიყვარს ჩემი სამშობლო უზომოდ, მიყვარს ჩემი ხალხი და მე ვარდებული ვიყავი, ყოველთვის ყოფილიყავი სიმართლის სადარაჯოზე. დაწყებული შევარდნაძის პერიოდიდან, მაშინაც ვიყავი ამ ესე იგი უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლის მსხვერპლიდან მოხვდი ციხეში, ვიყავი შევარდნაძის ეგრეთ წოდებული მეხუთე იზოლატორის ჯურღმურში, მაშინ საწყალი ჯაბა იოსელიანი იყო ჩემი კამერის გვერდზე, სამარტო კამერაში ვიყავი. შემდეგ ესე იგი მონაწილეობდი აქტიურად შევარდნაძის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში, ვიყავი ფრონტის წინახაზე, მაგრამ მას შემდეგ რაც სააკაშვილის რეჟიმმა უკვე დაიწყო აქტიურად კვლელობები საქართველოში, მოკლეს პრემიერ-მინისტრი
ბატონი ზურაბ ჟვანია, რომელსაც დიდ პატივს ვცემდი და ჩემი მეგობარი იყო. შემდეგ უამრავი ადამიანი მოკლეს ქუჩაში, მე არ მქონდა მორალური უფლება იმის, რომ არ დამდგარიყავ იქ, სადაც დავდექი. თქვენ დამისახელეთ ერთი წარმატებული ბიზნესმენი, რომელიც იყო აქციების მონაწილე და ედგა წინახაზე ფიზიკურად. მე არ ამას ლაპარაკი აქვს ფინანსებზე და ასე შემდეგ. რასაც მე გავცემდი იმ მიმართულებით, რომ როგორმე დამთავრებული იყო საქართველოში სააკაშვილის პირსისხლიანი რეჟიმი. ვიყავი 2007 წლის აქციის მონაწილე, აქტიური მომხდარი იქ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ ყველა პროცესში აბსოლუტურად ვიღებდი ფიზიკურად მონაწილეობას. ჩემ შესახებ არის უამრავი მასალა და დოსიე შექმნილი სააკაშვილის კუდის და სოდის მიერ და ეს არის დაარქივებული. მე მინდა ჩემი ღრმა პატივისცემა გამოვხატო და გამოთქვა ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის მიმართ და ვთხოვო რომ გახსნას ის არქივი რაც არის კუჩი და სოჩი და ამოიღოს ჩემი ეგრეთ წოდებული დოსიე რომელიც იქმნებოდა 2005 წლიდან მოყოლებული რაც მე უკვე ოპოზიციაში ჩაუდექი სააკაშვილის რეჟიმს იყო ჩემზე გამოდმებული თვალთვალი იყო როგორც ვიდეო ასევე აუდიო ჩანაწერები და ეს არქივი არსებობს იქ და მე ამას საიდან ვლაპარაკობ და საიდან ვასკვნი ყოველ ესე იგი ჩემ აქტიურობაზე ამ მიტინგებზე მოდიოდა ესე იგი ჩვენი საერთო ნაცნობი კუდიდან და მოქონდა მასალები როგორც ვიდეო ისე ასევე აუდიო ფაილები და მეუბნებოდნენ აი შენზე ხდება თვალთვალი აი ჩანაწერები და გაანები ამას თავი თორე მოახდენ ზეწოლა შენ შვილზე ციხეში შენი ოჯახის წევრებზე და ასე შემდეგ მე არა ვარ ის ადამიანი რომელსაც უკან დახევა ჩვევია ვაგზელებდი ჩემ პოლიტიკურად აქტიურ ესე იგი ბრძოლას სააკაშვილის პირსისხლიანი რეჟიმის წინააღმდეგ ეს დამიჯდა რის ფასად ჩემი შვილის წამების ფასად ციხეში 82-ჯერ არის ბავშვი ნაწამები 2005 წლიდან მოყოლებული 2012 წლის არჩევნებამდე 1 ოქტომბრამდე 82-ჯერ ეს ფაქტები მე სხვადასხვა წყაროებიდან მოვიპოვე და დევს YouTube-ზე შეგიძლიათ ყველამ შეხვიდეთ და ნახოთ ერთ-ერთი ეპიზოდი დავდე მე ჩემი შვილის წამების დიახ გისმენთ კონკრეტული მოთხოვნა არის ჩემი რა რადგანაც მე ვიყავი სააკაშვილის რეჟიმის მტერი პოლიტიკური მტერი რის გამოც შემდეგ მე და ჩემი ოჯახის წევრები 2010 წელს შეთითხნილი ბრალდები დამაპატიმრეს და ჩამსვეს გდანის მერე საპრობილეს ჟურნალში მაწამეს 2 კვირა შემდეგ ესე იგი 5 თვის განმავლობაში მიდიოდა ჩემთან ვაჭრობა და მოთხოვნები რომ მე უნდა მეღიარებინა ბრალი თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ჩემ რძას 24 წლის გოგოს ჩემი შვილი პატემარიშვილის მეუღლეს არ გამოუშვებდნენ ციხიდან მე იზოლებული გავხდი წავსულიყავი ამ დათმობაზე გადავიხადე ეს თანხა მაგრამ ეს შეთითხნილი ბრალდება რაც მე შემიტყზა ადეიშვილის პროკურატურამ 2010 წელს ერთი წამით 2010 წელს და აი ამ შეთითხნილი ბრალდები დამაპატიმრეს და შემდეგ ესე იგი საქმე გაიყინა 2 წელი არ მიდიოდა სასამართლო განხილვა და არჩევნების შემდეგ დაიწყო აი ამ საქმის განხილვა მე მოვითხოვ პროკურატურისაგან მე დიდ პატივს ვცემ ასევე არჩილ კბილაშვილს და პაატა ნაცვლიშვილს რომელიც ამავე დროს არის ჩემი ბავშვობის მეგობარი რომ მოხდეს მოწმეების დაკითხვა სასამართლოზე რაც ამ 4 თვის განმავლობაში პროკურატურა ვერ მოახერხა მოიყვანოს ბრალდების მოწმეები რომლებიც მე ღრმად ვარ დარწმუნებული დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე მზად იქნებიან რომ მიცენ მართალი ჩვენება ანუ ის ჩვენება რაც იყო რეალობაში და რომელიც ნათელს მოფენს და ფარდას ახდის ადეიშვილის პროკურატურის მიერ ჩემს მიმართ აი ამ შეთითხნილ ბრალდებას მოვითხოვ მხოლოდ ამას ეს არის ჩემი კანონიერი მოთხოვნა რომ მოხდეს მოწმეების მოყვანა სასამართლოში პროკურორის მიერ და მოხდეს ამ მოწმეების დაკითხვა და პლუს კიდე მე რატო აღსვოთი და რა იყო ესე იგი მიზეზი ამ ბრიფინგის და პრესკონფერენციის მოწყობის რომ გუშინ სასამართლო პროცესის შემდეგ როცა ჩემი ადვოკატები ესაუბრებიან პროკურორს რომელიც დღეს წარმოადგენს სასამართლოში ბრალდების მხარეს რომ რა დაეყენებინათ საშველი რომ მოეყვანა პროკურორს მოწმე დასაკითხად ბრალდების მხარეს ხო პროკურორი ამბობს აი ესე მოურიდებლად რომ თურმე ყველაფერი ისე იქნება როგორც მას მოესურვება მე მინდა აქედან მიმართო
აი პროკურორს, იმ ახალგაზრდა კაცს, ქალბატონს. თუ ქალბატონს, რომ ესი არ იქნება, მე იმისთვის არ მიბრძოლია და არც ვაპირებ ახლა ყურების ჩამოყრას და კიდე გავაგზავნებ ბრძოლას, მე იმისთვის არ მიბრძოლია, რომ ისეთი რეალობა იყოს საქართველოში, ესეთი უკანონობა, როგორც იყო სააკაშვილის რეჟიმის დროს, ეს არ მოხდება. გამორიცხული, მე ისე ფრონტის წინახაზე ვიქნები და ვიბრძოლებ. აი ეს მინდა და მე ვთქვა, დიდი მადლობა.